გამარჯობა, მეგობრებო, ეს მე ვარ აჭიკო მჭედიშვილი და დღეს ჩვენ მე უნდა განახოთ ჰერო ბრაინი. წეღანა გიგოჩითორი, ცეცხლები და მიცური კიდევ მოკვდი. ხო და ეხა მინდა რომ მოძებნო. დავიწყოთ მოძებნა ხო? მე სიმართლე რომ გითხრა ძალიან მაშინია. ჩვენ ახლა ჩამოთვალილი ამ ყოლას მოკო. აი გინვაქი ციყოს. Вот это Тату амодис линки. Ту арис моди гиндат, дамицерет да линкс давцер. Так вот моцарет. Там на магари моди ари. აი ოპა რაღაც გაგოჩა. ა ჰეროპრაინი ისია ხროხები არის. ა ოდი თან არიწოდი მან ყველა შა ხაროთი თან ჰეროპლეინი მოვიდე. კი დაი. კი. აბა კი. ბოქს აკუკო. შეჭა. აი. ანა. ცოტა კიდევ გავიარ გამომდა რომ თქნება რობრაინი აი როხაც ხა რობრაინია როხა ჩოლებრი ძახმია ჩემ ჩემ ხო, ხო.
მასერია როგორ ფრო გავანო.